დღევანდელი ჩვენი გადაცემა დაეთმობა საქართველოს არსებულ მდგომარეობას იმ ფონზე, როდესაც გვეუბნებიან და გვიცხადებენ, რომ ქვეყანაში არის ორნიშნა ეკონომიკური ზრდა. ეკონომისტი თამარ ედიშერაშვილი შეაფასებს არსებულ ვითარებას და გაგვცემს კითხვაზე პასუხს იმასთან დაკავშირებით, თუ რატომ ვერ გრძნობს ჩვენი მოსახლეობა ამ ეკონომიკურ ზრდას. მოგესალმებით, ქალბატონო თამარ, მადლობა იმისათვის, რომ მოხვედით და იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. ბოლო პერიოდში თითქმის ყოველდღიურად გვესმის, როდესაც ეკონომიკური მდგომარეობა თუ ეკონომიკური პროექტები ფასდება ხელისუფლების წარმომადგენლებისაგან, ის რომ ქვეყანაში გვაქვს მოსალოდნელზე უფრო მეტი ზრდა ეკონომიკის თვალსაზრისით და ეს არის ორნიშნა რიცხვი. ამასთან დაკავშირებით მაინტერესებს, რა თქმა უნდა, ყოველდღიურად უჩნდება ასევე ჩვენს მაყურებელს კითხვა, რატომ ვერ გრძნობთ ამას რიგითი მოქალაქეები ამ ქვეყნისა, მაშინ როდესაც ჩვენ თითქმის ყოველდღე გვიწევს მომზადება იმ თემებისა და იმ სიუჟეტებისა, სადაც სულ უფრო მეტი ადამიანი ითხოვს სოციალურად დაუცველთა ბაზაში შესვლა, სულ უფრო მეტი ადამიანი ითხოვს დახმარებას საზოგადოებისაგან. რატომ ხდება ასე? მოგესალმებით, მე ვესალმებით თქვენს მაყურებელს და მადლობას გიხდით მოწვევისთვის. ჩვენ ძალიან ხშირად გვესმის ხოლმე ციფრებში გამოხატული წარმატებები, რომელსაც როგორც სწორად აღნიშნეთ, ჩვენ საკუთარ ჯიბეებზე ვერ გძნობთ და ალბათ სასურველია, რომ მაყურებელს აუხსნათ ციფრების შინაარსი, იმიტომ რომ მშრალი ციფრები ხშირად სხვანაირად გამოიყურებიან და სინამდვილეში ყველაზე კარგი ინდიკატორი ჩვენი ქვეყანა ეკონომიკურად განვითარდა თუ არა, ეს არის ჩვენი საკუთარი მოცივარი და ჩვენი საკუთარი ჯიბე. სანამ იმას ვიტყვით, რატომ ვერ გრძნობთ ჩვენ ჯიბეზე, თუ შეიძლება პატარა მაგალითს მოვიყვან, იმიტომ რომ ეკონომიკა ჩვენი სამწუხარო დიდი ხანია ლოგიკური ჩარჩოებიდან არის ამოვარდნილი და ამას დავასაბუთებ ახლა ძალიან მალე. უბრალოდ მინდა გითხრათ, რომ პირველ რიგში მთლიანი შიდა პროდუქტი, ანუ ეკონომიკური დოვლათი რა იქნება და აი ამის შექმნაში როგორ მონაწილეობს ადამიანი, ეს არის ცხოვრების დონის განსაზღვრელი, ხო? ეხლა მაგალითად ლუქსემბურგში მთლიანი შიდა პროდუქტი არის 1 სულ მოსახლეზე $135,000 და ჩვენთან საქართველოში არის $5,600. ნუ $5,000 თუ ვთქვით, აი დაახლოებით 27-ჯერ ნაკლები. ეხლა ამას ევროპას იმიტომ ვასახელებ, რომ ჩვენი პრემიერი ხშირად ამბობს ხოლმე, რომ ევროპაშიო გაოგონდნენ, რომ იმათზე მათი ეკონომიკური ზრდა გვაქვს, იმათზე სწრაფად იზრდება ჩვენი ეკონომიკა და რომ გაამბობო პირდაპირ გაოცებულები გვიყურებენო და აი უბრალოდ ეს პატარა არითმეტიკა მინდა გითხრათ ჩემო მეგობრებო, რომ აი დაუშვათ, რომ 27-ჯერ მეტი კი არის ლუქსემბურგში ეკონომიკა ჩვენ ეკონომიკაზე, არამედ დაუშვათ, რომ თქვათ 10-ჯერ მეტია, მეტი არა. რაც შეეხება ორნიშნა ციფრს, მოდი ყველაზე თამამის ოცნება ვთქვათ, თქვათ 20%-ით გაიზარდა ეკონომიკა და ასეთი მარტივი ციფრებით რო შევადაროთ, თქვათ ჩვენი ეკონომიკა არის სიტყვაზე 100 ლარი და ლუქსემბურგის 10-ჯერ მეტი და არა 27-ჯერ მეტი, თქვათ 1000 ლარი. ჩვენ 20%-ითაც რო გავზარდოთ ეკონომიკა, სულ ეს იქნება 20 ლარი. და ლუქსემბურგმა, ვთქვათ, 4%-ზე მეც თავი რო ვერ მოაპას, იქნება 40 ლარი. ანუ იმათი 4%-ი ჩვენ 20%-ზე 2-ჯერ მეტია, ხო? ამიტომ ციფრებით ჯონგლიორობა არის ძალიან მარტივი. ევროპაში იმხელა ეკონომიკა, რომ აი მაგალითად ამერიკაში 2%-ით ზრდა აბსოლუტურად საკმარისია ეკონომიკის განვითარებისთვის და ამიტომ როცა ჩვენ ევროპა გავაოცეთო, ასეთ რაღაცას გეუბნებიან, არა, დარწმუნებული ვარ, იქ ცოტა ირონიული ღიმილიც ალბათ აქვთ ხოლმე ამ ევროპელ ლიდერებს, იმიტომ რომ როგორ უნდა გაასწრო ეკონომიკას, ახლა მახსენდება აზორი ქომაიშვილი ყობოდა ერთხელ გურიაში, პანაშვიდზე წავედით, ორი ავტობუსი და ერთი ავტობუსი წინ წასულა, მეორეს ცოტა რაღაც გაუფიჭდა და გულბავ შევეკითხეთო, რომ აქო ავტობუსმა ხო არ ჩამოიარაო და კიო ჩამოიარაო და უდასტურა ბავშვმა და დავეწევით და თუ დასხდნენ და დაგელოდნენ დაეწევით, აი ევროპის ეკონომიკა და ჩვენი ეკონომიკა თუ არ დასხდნენ და არ დაგელოდნენ, რომ ვერ დავეწევით, აი ეს ფაქტია, ხო? ეხლა
რატომ თქვი ახლა ეს პატარა არითმეტიკა? აუცილებლად უნდა დავსვათ ხოლმე კითხვა, რისი პროცენტი, იმიტომ რომ ამ პროცენტს ხო რაღაცას უსადაგებენ, არა? და სწორედ მაგის დასაბუთება ვცადე ახლა, რომ სხვისი 4% ბევრად მეტია ჩვენ 20%-ზე, მე თვითონაც რომ ჩვენი ციფრები გავაზვიადე მაქსიმალურად, არა? დაახლოებით 8%-ზე. ეს ახლა პირველ რიგში რომ ორნიშნა ზრდა ჩვენ პატარა ეკონომიკაში დიდ სასწაულს არნიშნავს. ეხლა ეს ორნიშნა ზრდა როგორ მივიღეთ, არა? პირველი ძალიან სამწუხარო, რაც არის, არის ის, რომ ჩვენი მოქალაქეების საკმაოდ სოლიდური ნაწილი გაიქცა ქვეყნიდან. იმიტომ რომ მისი ოჯახი პირდაპირ მნიშვნელობით იყო შიმშილის ზღვარზე მისული. გაიზარდა გამოგზავნილი ფულის მასა. ამას ათვლიან ეკონომიკის ზრდაში. ანუ თუ კიდევ 100,000 კაცი გაიქცევა, კიდევ უფრო მაგრამ გაიზრდება ჩვენი ეკონომიკა, რომ აქ დარჩენილ ცოტა ადამიანებს საზღვარგარეთ აღებული ხელფასით გამოგზავნონ უკმაპურის ფულს. ეხლა რა შეეხება მეორე ეფექტი წასული ადამიანებისა, აი ციფრებში გამოსახული და არა ბედნიერების ინდექსში გამოსახული, არის ის, რომ ის ადამიანები, რომლებიც ყველსაც კი ვერ ყიდულობდნენ, ეხლა მიეცათ მაგალითად ყველის ყიდვის საშუალება, ხო? მიეცათ საშუალება, რომ წასულიყვნენ მაღაზიაში და ტანსაცმელი ეყიდათ, ან ეყიდათ რაღაცა ტექნიკა, ან ძველი მაცივარი გამოეცვალა და ასე შემდეგ. არის აი ეს ეფექტი გამოგზავნელი ფულის. მეორე ეფექტი არის ის, რომ რუსეთ-უკრაინის ომისთან გამომდინარე ჩვენს ქვეყანას ძალიან ბევრი უკრაინელი და რუსი ადამიანი მოაწყდა, ხო? მათ გამოიყოლეს დანაზოგი, რომელსაც პირველ ეტაპზე აქვს ეფექტი, იმიტომ რომ ხარჯავენ. მაგრამ ეს დანაზოგი როცა გამოილევა, ბუნებრივია, მე ჩვენ შეიძლება მივიღოთ ძალიან სერიოზული დესტაბილიზაციის, ასე ვთქვათ, დაჯგუფებები რუსების სახით. და ეხლა რადგან მახსენ ეს შემოსული ხალხი, არა? ერთ-ერთი ნიშანი ეკონომიკური ზრდისა არის ის, რომ ტურიზმი გაიზარდა. ეხლა სანამ ჩვენ აი ამ შემოსული დიდი რაოდენობით რუსსა და უკრაინელში ტურისტსა და აი აქ დამკვიდრების მსურველებს გავარჩევთ, არა, ეს ეკონომიკური ეფექტიც არის რასაკვირველია სახეზე. ასე რომ აი ამ ორნიშნა ზრდასა და ჩვენი ჯიბეებში ფულის მასის ზრდასთან ეკვივალენტს ვერ დავსვათ ვერანაირად, იმიტომ რომ ეს არ არის ჩვენი ბედნიერების გამომსახველი ციფრები, ეს არის ჩვენი ბედკრული ქვეყნის ტრაგედია, იმიტომ რომ ეკონომიკაში ზრდაც კი ჩვენ ჯიბეზე ცუდად მოქმედებს და ეხლა ცუდად რატომ მოქმედებს? შემოვიდნენ რუსები თავის დანაზოგით და რასაკვირველია, ბრუნვა გაიზარდა, რა. ამიტომ ჩვენ ყოველდღე ვაკვირდებით, რომ ამ ეკონომიკური ბუმის ხარჯზე, ვითომ ახლა ბუმს ფრჩხილებში ვიძახეთ, ეს ჩვენი პროდუქტის ფასები იზრდება და იზრდება, ხო? იმის მაგვრად, რომ დასტაბილურდეს, ჩვენი მსყიდელობითი უნარი გაიზარდა და ასე შემდეგ, ჩვენ ფასების ზრდა მივიღეთ ამის პარალელურად, ხო? ასე რომ, რითიც დავიწყე, იმით დავასრულებ თქვენ კითხვაზე პასუხს, სამწუხაროდ, ჩვენს ქვეყანაში, ისევე როგორც ყველა დარგში, არც ეს ორნიშნა ციფრი ლოგიკურ პროგრესს არ ექვემდებარება, იმიტომ რომ ყველაფერი, თუ კი რაიმეს არევდარება შეიძლებოდა ყველა მიმართულებით, ყველა მეცნიერება, მე მგონი, ზურგზე დაახეთქეს ამ ქვეყანაში. ამას არ ვამბობ ნიშნის მოგებით, იმიტომ რომ თავრობას რაც შეიძლება, ჩემ ცხოვრებაზე პირდაპირ პროპორციულად აისახე. არც იმას აღშივა, რომ გავიქცე და არ ვიცი ახალგაზრდა როგორ მოვიქცეოდი, არავის განჯას არ ვაპირებ, მაგრამ მართლა გულწრფელად მინდა, რომ ადეკვატური მთავრობა ყავდეს ყველაფერს, რომ თავი დავანებოთ. როცა მოასვენებენ ადამიანს, სამძიმარი რომ გამოაცხადონ, მაგას რო ხდებოდნენ, აი მაგდონეზე ადეკვატური მე მთავრობა ქონდეს, იმიტომ რომ ადეკვატური ხალხი მერე პროფესიონალებს დაუძახებენ ალბათ და მიხვდება, რომ ხალხის მდგომარეობა წინ კი არა, უკანონო. ციფრები, ჯონგლიორობა, აი ეს პატარა მათემატიკა რო თქვი, ყველას შეუძლია. ესეთი ფოკუსები მეოთხე კლასელ ბავშვს შეუძლია რაღაცა პატარა გასართობი არითმეტიკული ამოცანებით. დიახ, ყველაზე მარტივი, აი რაც თქვენ თქვით, იქიდან გამომდინარე ნორმალურ შემოსავლად ითვლება და უშოთ 1000 ლარი საქართველოში, მიუხედავად იმისა, რომ ყველაფერი გაძვირდა, მაინც არიან ადამიანები, ვისთვისაც ეს საკმაოდ მაღალი შემოსავალი არის და ამის ნახევრის ოჯახში შეტანის საშუალება და ფუფუნებაც კი არ აქვთ. 1000 ლარი შემთხვევაში, აი ამ არითმეტიკით და უშოთ რაც არის რეალურად გამოცხადებული და ახლობებით 10%-იანი მატება, გამოდის, რომ ოჯახში
ოჯახში ამ 10%-იან მატებას იგრძნობენ 1100 ლარის სახით. თუმცა მე მინდა თქვენ რითიც დაასრულეთ, იქ მივიდე. ბოლო პერიოდში საკმაოდ მაღალი არის ინფლაცია, იზრდება ფასები პროდუქტებზე, რომელსაც ყოველდღიურად მოვეხმართ, გარდა ამისა იზრდება არაყოველდღიურ მოხმარების ნივთებზეც ფასები, მათ შორის ქონებაზეც, რა თქმა უნდა, და უძრავ ქონებაზეც, რაც როგორც თქვენ უკვე აღნიშნეთ, სწორედ აი ამ დიდი რაოდენობით შემოსულმა, რუსეთიდან შემოსულმა მასებმა გამოიწვია, და ამაში ალბათ ჩვენ მაყურებელიც დაგვეთანხმება, ვისაც ახსოვს, როგორ უცბად ავარდა ქირის ფასიც, თუ უძრავი ქონების ფასიც სწორედ აი ამ პერიოდიდან, რაც თქვენ დაგესესხებით და ვიტყვი, რომ გრძელვადიან პერიოდში შეიძლება საკმაოდ მძიმე აღმოჩნდეს ჩვენი ეკონომიკისა და ჩვენი ხალხისთვის, თუმცა ის, რაც დღეს ხდება, მაგალითად, ბოლო პერიოდის განმავლობაში ჩვენ ნახეთ, როგორ იზრდებოდა საწვავის ფასი, მიაღწია გარკვეულ ნიშნულს და ყოველ შემთხვევაში იმ ბენზინ გასამართ სადგურზე, სადაც მე დავდივარ და ვსარგებლობ, შემიძლია ვთქვა, რომ მას შემდეგ 1 ლარით გაიაფთა საწვავი. აი რაღაცა გარკვეულ კრიზისულ, ასე ვთქვათ, თანხას რომ მიაღწია, იქიდან ჩამოვიდა ნელ-ნელა ფასი, დღეს მდგომარეობით დაახლოებით 1 ლარით არის გაიაფებული საწვავი, რომელსაც მე მოვიხმარე რომელ ბენზინ გასამართ სადგურზეც. დარწმუნებული ვარ, რომ სხვაგანაც იგივე ანალოგიური ხდება. გაიაფთა საწვავი, რაზეც ჩვენ ძალიან ხშირად, მაგალითად, როდესაც გავდივართ ბაზარზე, საყიდლებზე, პროდუქტებზე, მაღაზიებში, ვისმენთ ხოლმე, რომ აი საწვავის ფასი არის მომატებული და შესაბამისად პროდუქტების ფასებიც ამასთან არის მასში. გარდა ამისა, გვახსოვს ლართან მიმართებაში დოლარის კურსი. აქაც შეგვიძლია ვთქვათ, რომ დოლარი გაუფასურდა, ლარი გამყარდა, რასაც ლოგიკურად უნდა მოჰყოლოდა ჩვენი მოლოდინით ფასების ზრდა, თუმცა არა. ახლა რაც არის მოსალოდნელი დეკემბრის თვე არის, ყველამ კარგად ვიცით, ფასები თუ არ მოიმატებს, არაფრით არ დაიკლებს. აი რატომ ვერ აისახება მსგავსი ცვლილებები, რაც ყველა ნორმალურ ქვეყანაში რეალურად ჩვენზეც ხომ უნდა აისახოს, რომ გაიაფთა საწვავი, გაიაფთა, გამყარდა ადგილობრივი ვალუტა. ამ ყველაფერს რატომ ვერ გრძნობთ? რატომ ვერ გრძნობთ? და პირველ რიგში ძალიან მიხარია, რომ ეკონომიკურ კატეგორიებში უკვე თქვენ არ კვევით კარგად და სამწუხაროდ ვინც უნდა ერკვეოდეს, ისინი უფრო ვერ აკავშირებენ ანალიტიკურად მოვლენებს ერთმანეთს. და ჩვენს ქვეყანაში არ მოქმედებს ანტიმონოპოლიური კანონმდებლობა, რომელშიც მიბმულია მომხმარებელთა დაცვის კანონმდებლობაც, ხო? სწორედ ამიტომ რამდენიმე მონოპოლისტს აქვს მთელი აი ეს რესურსები გადანაწილებული, ეს იქნება საავთიაქო ქსელი, ეს იქნება სადაზღვო კომპანიები, თუ ასე შემდეგ, ყველგან არიან მონოპოლისტები. კონკურენცია მაქსიმალურად ამოიშალა და მე თქვენ ინტერში არაერთხელ მითქავს, რომ თუნდაც აი გორის დონეზე მაღაზიებში ყველა მაღაზია თუ გახსოვთ უცბად ერთბაშად გაუქმდა და გასცეს ფართობები იჯარით და სულგან არის 2-3 ფირმა შესული. ანუ ერთგან რაც არის ფასები, მონოპოლიური ფასებით თამაშობენ. თორე ჩვენ ახლა ბენზინის შემთხვევით არ ახსენეთ, ბენზინის ფასი შემთხვევით არ ახსენეთ, პირდაპირ პროპორციულად აისახება პროდუქციის ფასებში და ამიტომ რასაკვირველია, იგივე დოლარის კურსის გამყარება იქნება თუ ბენზინის ფასის დაწევა, პროდუქციის ფასების დაწევაზე უნდა მუშაობდეს, ხო? ამიტომ ბუნებრივია იმის გამო, რომ ანტიმონოპოლიური კანონმდებლობა თუ არსებობს ქვეყანაში, ამას ვერც ერთი ვერ გრძნობთ. მომხმარებელთა უფლებებიც ყველა მიმართულებით არის დარღვეული. ეს იქნება პურზე ფასი, ეს იქნება წამალზე ფასი, ჯანმრთელობის სისტემაში თუ ასე შემდეგ. თუ სადმე ჩაერივნენ და ფასების რეგულაცია დაიწყეს მტრისას, ისიც მეწარმის დაზარალებით და არა საერთო სამართლებრივად რეგულირებული და სტაბილიზებული ეკონომიკური პარამეტრებით მთავრდება. ვიღაცის ჯინი უნდა ქონდეთ, რომ ვიღაცას ფასზე შეედავნა, ასე შემდეგ. ამიტომ სულ აბსოლუტურად ყველა მიმართულებით ვართ სისტემურ კრიზისში. და თუნდაც ის რო დაუშვათ, რომ თქვათ ეკონომიკა ვითარდება, ხო? არის მაგალითად ავტორიტარული ქვეყნები, სადაც ეკონომიკა მართლა მაღალნიშნულზეა, მაგრამ არის უღატაკესი ფენა. და თუ დააკვირდებით, საქართველო მიდის ზუსტად ამ ავტორიტარული ნიშნით ეკონომიკაში, როგორც ერკვეოდე. ავტორიტარული სახელმწიფო რითი გამოირჩევა სხვა ნორმალური ქვეყნებისგან? იმით, რომ სოციალურ ფენებს შორის განსხვავება არის ძალიან დიდი, უბსკრული გაჩნდა. არის უკიდურესი სიღატაკე და არიან უკიდურესად მდიდრები. რატომ? იმიტომ, რომ გადანაწილების სისტემა არ მუშაობს და რაც შეიქმნება ეკონომიკური სიკეთე,
ისიც ერთეულების ხელში იყრის თავს. Სწორედ ამიტომ უმრავლესობას რო არიან კონსტიტუციურ უმრავლესობას ჩაბღაუჭებული, სწორედ ამიტომ არო თვითმმართველობის კოდექსი ცოცხალი თავით არ ახორციელებენ, იმიტომ რომ თავის თავად გულისხმობს თვითმმართველობის კოდექსი, რომ რაც არის ბიუჯეტში თავმოყრილი, ყველაზე უნდა გადანაწილდეს. 10,000-15,000 კაციან დასახლებებს უნდა ქონდეს თავისი ბიუჯეტი და მე ამ ხელა მილიარდები ვიღარ მოხსნას, ხო? Და სწორედ ამიტომ ჩვენი გადანაწილების სისტემა სანამ არ გახდება დემოკრატიული, რომც მიაღწიონ ნამდვილ ეკონომიკურ ზრდას, ლოგიკურ ეკონომიკურ ზრდას, ჩვენ ჯიბეზე მაშინაც კი არა ისახება. ჩვენ ისევ გაღატაკებას და მდიდრები ისევ გამდიდრებას გააგრძელებენ. ამიტომ ჩვენი ქვეყნის სისტემა, პოსტსაბჭოთა სისტემა არის დასანგრევი და თავიდან ასაშენებელი, რომელიც დამყარებული იქნება პატიოსან კონკურენციაზე და შეჯიბრებითობის პრინციპზე. სხვანაირად ჩვენ გამდიდრებას ვერაფრით ვერ შევძლებ და ამის წამალი კიდე არის არჩევნების წინ ცოტა თავს ძალა რო დავატანო და სიმპათია ანტიპათიებით კი არა. როგორც ქვიშას უნდა ბევრი რეცხვა რო იქ ოქროს მარცვალი იპოვო, საჩერში რო ცხრილავენ და ძალიან ცოტა ოქროა ხოლმე, ხო? ზუსტად ასე სჭირდება პოლიტიკურ კლასს რეცხვა 4 წელიწადში ერთხელ, რომ შენ ნამდვილი სახელმწიფო მოაზროვნე პოლიტიკოსი მიიღო. სხვანაირად, აბა იმას ხო ანუ ის მეჯავრებადეს, ეს არის ისურელი. რომც გიყვარდეს, მაიც უნდა გამოცვალო, რაც ხდება შვედეთში ხოლმე, არა? სხვასაც უნდა მივცეთ შანსი და სხვაც უნდა ვნახოთ. იმიტომ რომ ის უნარს ვერ გამოავლენს თუ არ დანიშნეა რა. და სწორედ ამიტომ ეხლა ახალგაზრდას დაინახავენ, ეტა ეგ ვინ არის? ძველს დაინახავენ, რამდენხანს უნდა იყოს და რა გინდა, როგორც ერთ ნათქვამშია ესეთი ხარტულაში ნათქვამი, რომ შენ რას ლოცულობ, შენ თვითონ ვერ გაგიგია და ღმერთი გაიგებსო? ხო, რომ ჩავაბულბულებთ ხოლმე ლოცვას, არა, ზუსტად ასე არის. რა გინდა, ჯერ შენ და ჩამოყალიბდე, რომ მე ამ მიზნისკენ მისაღწევი გზა სწორად განსაზღვრო, რომ რა საშუალება გაქვს მიზანს რომ მიაღწიო. დიახ, ის რაზეც ახლა საუბრობდით, მე ყველაზე მწარედ მახსოვს აი ამ პანდემიური პროდუქტების დაატაცებებიდან. გვახსოვს ყველას, როგორ ვიგრძენით საკუთარ თავზე, როდესაც რიგრიგობით ხრებოდა სხვადასხვა პროდუქტი დახლებიდან ყოველდღიური მოხმარებისა და ერთ-ერთი ასეთი იყო უკვე პანდემიის შემდგომი პერიოდი იყო, როდესაც მთლიანად გაწყდა მაღაზიებში შაქარი. და ერთ-ერთ ქსელურ მარკეტში ამ პროდუქტის კითხვის დროს შემთხვევით მომხმარებელმა თქვა სხვა ქსელურ მარკეტზე, რომ იქ არის, მაგრამ შეზღუდული რაოდენობით, აი როდესაც მომიწია, იმიტომ რომ მართლა არ ქონდა სახლში და მომიწია წასვლა რომ მეყიდა. ჩემმა ნაცნობმა კონსულტანტმა მითხრა, რომ შაქარი იყო დასაწყობებული თან იმდენი რაოდენობით, რომ მთელი გორი ერთიანად რომ მივსულიყავით და ქვეყიდა, კიდე დარჩებოდა. მაგრამ თავარი რის გამოც აი ეს თემა დავიწყე არის ის, რომ მეორე დღეს ყველა სუპერმარკეტში, ყველა სავაჭრო ქსელში იყო შაქარი. და თან არავინ აღარ საუბრობდა იმაზე, რომ იყო ამისი კრიზისი. როგორც კი ერთ მაღაზიაში გაჩნდა და გადაწყვიტა იმ მაღაზიამ, რომ საკმარისი იყო, ეთამაშათ, რომ აღარ იყო შაქარი და ამ კონკრეტულ პროდუქტზე იყო დეფიციტი, როგორც კი ერთმა მაღაზიამ ეს თამაში დაასრულა, მაშინვე რიგრიგობით ყველა ქსელურმა მაღაზიამ გამოიტანა და დადო ეს პროდუქტი. მე რატომ შეიძლება რაღაცა ძალიან შეურაცხყოფილად იგრძნონ ახლა კონკრეტულმა ქსელურმა მარკეტებმა, იმიტომაც არ ვასახელებ, რა თქმა უნდა, მათ, მაგრამ სულ რამდენი ამ ქალაქში. თუმცა ეს ჩემი როგორც რიგითი მომხმარებლის დაკვირვების შედეგი იყო, რომ მეორე დღეს ყველა მარკეტში იყო შაქარი, თანაც იმდენი, რომ ყველა შეეძლო შეზღუდვის გარეშე ეყიდა. ეს არის აი ყველაზე ალბათ კარგი მაგალითი იმისა, მე ამის გამო ხშირად ვამბობ ხოლმე, რომ რაც ერი ის ბერი ვარ თქო. და ეს არის ალბათ აი ადამიანების მიდგომა რიგითი, თუნდაც ბიზნესმენების, ხომ ჩვენი საზოგადოების წევრი არიან, აი ეს მიდგომები არის ის, რის გამოც ჩვენ ვერადა ვერ გრძნობთ ამ ეკონომიკური ზრდა იქნება თუ სხვა სიამეები, რომლითაც წესით თვითონ მოქალაქემ ამ ქვეყნისამ უნდა ისარგებლოს. მე მინდა მადლობა გითხრათ პირველ რიგში ქალბატონო თამარ იმისათვის, რომ მოხვედით თქვენ, შეფასება გააკეთეთ წეღან ცოტა ხნის წინ, რა შეიძლება ეშველოს ამ ქვეყანას იმასთან დაკავშირებით, რომ თუნდაც რაღაცა დრო და დრო იცვლებოდეს ხელისუფლებები და ეს ალბათ ძალიან კარგი იქნებოდა ისეთი ქვეყნისთვის, როგორიც ვართ ჩვენ, იმიტომ რომ როდესაც მივდივართ ხოლმე არჩევნებზე,
ყველაზე ხშირად ამბობენ, რომ ამიტომაც არის ერთი და უშოთ ძლიერი ოპოზიციური პარტია, ერთი მართველი პარტია და თითქოს და ამ ორ შორის იყო ფახმები და დანარჩენი პარტიები, რომლებსაც როგორც წესი ძალიან ცირა შანსაძლევენ ხოლმე მოქალაქეები და ალბათ ის ადამიანები, ვინც ფიქრობენ, რომ სხვებსაც უნდა მისცენ შანსი იმისათვის, რომ გავიგოთ ისინი მაინც როგორები იქნებიან ხელისუფლებაში, რჩებიან ხოლმე როგორც წესი ან პარლამენტს გარეთ, ან ხმების გარეშე და ასე შემდეგ. აი ეს მინდა რომ შეაფასოთ ბოლოს, რამდენად მნიშვნელოვანია თუნდაც აი ესეთი პრობლემებისათვის, რომლიდანაც ჩვენი ქვეყანა უკვე 10 წლეულებია ვერაფრით ვერ გამოდის, მიუხედავად იმისა, რომ დამოუკიდებელი ქვეყანა ვართ და გამოსული ვართ უკვე კარგახანია საბჭოთა კავშირიდან, რა არის ჩვენი ხსნა? არის თუ არა თუნდაც ეს მრავალპარტიული პარლამენტი? არის თუ არა ხსნა ის, რომ წეღან რაც აღნიშნეთ, ხშირ-ხშირად იყოს ცვლილება? ხშირად არა, რა თქმა უნდა, თავის ვადაზე რომ იყოს ცვლილება ხელისუფლებების. და რატომ ხდება ქვეყანაში და უშოთ როდესაც ერთი და იგივე ხელისუფლება რჩება დიდი ხნის განმავლობაში, რომ სწორედ აი ამ თემებზე გვიწევს ბოლოს საუბარი? კი ბატონო, თქვენ მაგალითს გამოვეხმაურებდი შაქართან დაკავშირებით. ერთი არის გასამართლებელი საბუთი ის, რომ არენდობიან მთავრობას და ამიტომ დაიმარაგეს, და მეორე ცუდი არის ის, რომ არ აქვთ სოლიდარობის განცდა. ჩემთვის ახლა უკრაინა არის და ალბათ მთელი მსოფლიოსთვის სანიმუშო მაგალითი. ახლა ზოგი კი ამბობს ხოლმე, უკრაინელები აქ რესტორანში ქეიფობენ, 45 მილიონი ადამიანია, ზოგი ასეთია, ზოგი ისეთი, მაგრამ რასაკვირველია, ხვედრითი წილი აი ამ ერის აღმოჩნდა მოწოდების სიმაღლეზე. ხუნდა გადაწონოს ხოლმე, ანუ უმცირესობაში არიან მორალური ხალხი, თუ უდიდ უმრავლესობაში ამას აქვს ქვეყნისთვის გადამწყვეტი მნიშვნელობა, ხო? უმრავლესობა აღმოჩნდა მოწოდების სიმაღლეზე და ეხლა ჩემმა ძმამ კიევი და გაიარა პოლონეთის საზღვრიდან, ეგრე ჩამოვიდა კიევთან, იყო ომის დროს ჩარჩენილი და გაოცებული იყო, რით იცით, რომ იქ რო გადადიხარ პოლონეთის საზღვარზე, იყო საკვები, ტანსაცმელი, ყველაფერი, რომელთაც უკრაინელებს შეძლოთ ესარგებლად და წარმოიდგინეთ, ჯოჯოხეთს გამოასწრეს, ხო? არავინ ერთზე მეც არ იღებს, არც საკვებს, არც ანსაცმელს, ერთმანეთს შენ შეხვდა, აი სოლიდარობიდან მოდის ყველაფერი, ხო? და აი როცა შენ ფიქრობ, რომ ჩემ მეზობელსაც შეხვდეს, არ დახვეტავ 20 კილო შაქარს არა და თავისთავად, ახლა იაპონიაში ცუნამზე მოხდა საშინელება, ხო, ცუნამის დროს უყურებდი როგორ ურიგებდნენ, აი ტოლვილთა ბანაკები იყო გაკეთებული და როგორ ურიგებდნენ საჭმელს, კაციშვილი არ ეძროდა ადგილიდან. ყველა მიცოდა, რომ მასთანაც მივიდოდა ეს პორცია საკვები, მაგრამ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს შინაგან კულტურას. ჩვენ არასოდეს არ უნდა დაგვავიწყოს, რომ ზურგის ტვინის გარდა გვაქვს თავის ტვინის, და ჩვენ გადაასხოვდებით ცხოველებისგან იმით, რომ უნდა ქონდეს ღირსების განცდა. ის, რომ შენ გვერდზე ვიღაც მდიდრდება, რომელიც გუშინ კალოშებიანი იყო და შევიდა თქვათ მთავრობაში და გამდიდა, უნდა მიხვდე ელემენტარულად, რომ კერნა ემლი ქმნელო. ამას მთელი ყველა სენაზე ცივილიზებულ სამყაროში ქვია კლეპტოკრატიული მართველობა, ქურცესალმების სინამდვილეში, ხო? და ჩვენ ფულის მონა არ უნდა გავხდეთ, ფულიანი ადამიანების მონა უფრო სწორად. აი ბიძინა ივანეშვილის კომპლექსი რა არის? ფულიანი ადამიანი და თავდება ყველანაირი კრიტიკა, ხო? ეხლა რაც შეეხება გამოსავალს, ერთადერთი გამოსავალი არის, როგორ თქვენ ძანეთ, ევროპული გზა. სხვანაირად ჩარჩებით საბჭოთა ჭაობში. ეს არის მრავალპარტიული არჩევნები, ეს არის ჯანსაღი კონკურენცია, ეს არის შეჯიბრებითობის პრინციპი. სხვანაირად ჩვენ ვერ მივაღწევთ ნორმალურ ქვეყანას. და რატო ეწინააღმდეგებიან აქ ევროპა? ევროპული სისტემა როგორც კი იქნება დამკვიდრებული, დამთავრდება ჩაწყობა, დამთავრდება ფულის მიცემა და ტენდერის მოგება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, და ყველა თავისი ცოდნისა და ნიჭის ამარა დარჩება. სწორედ ამას ეწინააღმდეგებიან აი ახლა აი ამ ქაოსში, ვინც მოახერხა თევზის დაჭერა, ასე ვთქვა, ამ არეულობაში, ვინც სიმდიდრე იშობა, ის ხალხი ახლა იგივე ფულით ისყიდის ხოლმე საწყალ ხალხს და ცდილობენ, რაც შეიძლება გაიხანგრძლონ თავიანთი სიმდიდრის პატრონობა. აი ეს არის ჩვენი პრობლემა. ამიტომ ღარიბი ხარ თუ მდიდარი ხარ, პირველ რიგში ღირსებას არ უნდა ავღალატო, იმიტომ რომ გამოცდა ძალაუფლება და სიმდიდრეა და ასევე სიღარიბეა.
სიღატაკე უზნობის გასამართლებელი საბუთი არ არის. Და ბოლო-ბოლო სხვა თუ არა შენი შვილი შეიყვარე. მეტი არაფერი არ არის საჭირო შენი შვილის მომავალზე იფიქრე. რაც გჭირს ჩვენი თავით გჭირს. აი ამით მინდა დავამთავრო. თუ შევძლებთ ჩვენ გადავაბიჭოთ ჩვენს რაღაცა დაჭაობებულ უნარჩვებს, არა ნამდვილად მივიღებთ ძალიან კარგ ქვეყანას, რომელიც ძალიან დიდი პოტენციალი გვაქვს ინტელექტუალური სხვათაშორის. მე მინდა მადლობა გითხრათ კიდევ ერთხელ იმისათვის, ძალიან მიყვარს თქვენთან ერთად საუბარი ხოლმე, იმიტომ რომ თქვენთან ერთად საუბარი ნიშნავს თუნდაც ეკონომიკაზე, არა იმას, რომ რაღაცა ციფრებით ვისაუბროთ და რომელიც შეიძლება რა რითიც დავიწყოთ ძალიან თვალის მომჭრელი იყოს, თუმცა რეალურად არ იგრძნობოდეს, არამედ მაგალითებით, რომელიც თითოეული ჩვენგანისათვის არის ძალიან კარგად გასაგები და ასევე რა თქმა უნდა ის თუ როგორ უნდა ვუშველოთ ჩვენ თავს და როგორ უნდა მივაღწიოთ იმას, რომ ვიცხოვროთ ისე, როგორც თუნდაც რაზეც დაიწყეთ საუბარი, ორნიშნა ციფრები რომ შველის იმათი იმ ქვეყნების ეკონომიკას, აი ასეთი ქვეყნებისავით ვიცხოვროთ, რა ცვლილებებს უნდა მივაქციოთ ყურადღება, ამაზე ისაუბრეთ. აი ამისათვის ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ კიდევ ერთხელ და დაკეთებულობთ. დიდი მადლობა თქვენ. ასეთი შეფასებებს და მოწვევებს.